ჩვენ კი ისე ვუბრუნდებით პარლამენტს, სადაც გამოცხადებულია შესვენება მინისტრობის კანდიდატების მოსმენის პროცედურებს შორის, ამიტომ ჩვენთან სტუმრად გვერდება ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე. მოგესალმებით ბატონო აკაკი, მადლობას გიხდით, რომ დაგვითმეთ თქვენი დრო. დღეს რამდენიმე სიახლე მოვისმინეთ ჯანდაცვის მინისტრობის კანდიდატისგან. პირველ რიგში მინდა კითხოთ ონკოლოგიურ პაციენტებთან დაკავშირებით, როგორც ეკატერინე ტიკარაძემ განაცხადა, იგეგმება გარკვეული მოლაპარაკებების წარმოება სხვადასხვა ქვეყანასთან, რათა შეღავათიან ფასად მიიღონ მკურნალობა საქართველოს მოქალაქე პაციენტებმა. რა იცით თქვენ როგორც ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამასთან დაკავშირებით და რამდენად რეალისტურია, რომ მოკლე დროში დასრულდეს ასეთი მოლაპარაკებები, ან რომელ ქვეყნებთან შეიძლება შედგეს ეს დიალოგი? მოგესალმებით და მადლობთ მოწვევისათვის. ტელემაყურებლებს მინდა უთხრა, რომ მართლაც მნიშვნელოვანი თემები განვიხილეთ ჩვენ უბრალოდ განხილვის პროცესში ვარ ჯერ კიდევ, რაც ეხება დაგეგმილ ნაბიჯებს ჯანდაცვის სფეროში. მათ შორის ერთ მნიშვნელოვანი მართულება გახლავთ სწორედ ადამიანებისათვის ხელმისაწვდომობის გაზრდა იმ მომსახურებაზე, რომელიც ხშირად მათ სიცოცხლის გადარჩენას ემსახურება. იქნება ეს წამლები, იქნება ეს მომსახურება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში თუ სხვა სახელმწიფო პროგრამების, თუ მათ შორის, როდესაც ამის საშუალება არ არის საქართველოში და ესეთი არ არის, ასე ვთქვათ, დიდი ჩამონათვალი, მაგრამ მაინც სამწუხაროდ არის მკურნალობა საზღვარგარეთ ისეთი დიაგნოზის შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ, ან შესაბამის ტექნოლოგიები, ან შესაბამის სპეციალისტები არ არიან საქართველოში და თუ აქამდე ამას ვთქვათ თვითორგანიზების ხასიათს ატარებდა და პაციენტები ან კერძო სტრუქტურების მეშვეობით, მომგებიანი სტრუქტურების უმეტეს შემთხვევაში ახერხებდნენ ვთქვათ საზღვარგარეთის კლინიკებში, საუნივერსიტეტო კლინიკებში, სამოკლინიკებში მკურნალობას, რაც საკმაოდ ძვირი უჯდებოდა არა მხოლოდ პაციენტს, არამედ სახელმწიფოსაც, იმიტომ რომ ბევრ ასეთ ადამიანს ეხმარებოდა მუნიციპალური თუ სახელმწიფო პროგრამების, რეფერალ პროგრამის ფარგლებში. ეხლა ასე ვთქვათ გარკვეულად მოხდება ამ პროცესის უფრო ორგანიზებული ფორმით წარმართვა და მივესალმები ნამდვილად მინისტრის მინისტრობის კანდიდატის ამ ინიციატივას, რომლითაც ისინი მოლაპარაკებაში აქტიურად ჩაერთვებიან ასეთ შემთხვევაში. პირველ რიგში განსაზღვრება ადამიანს შეუძლია თუ არა ადეკვატური ხარისხის სამედიცინო მომსახურების მიღება ადგილზე, თუ ეს არის შეუძლებელი, მერე უკვე ასე ვთქვათ უკვე საზღვარგარეთის კლინიკებთან შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების მეშვეობითაც, თუ არა და პირდაპირ საუნივერსიტეტო კლინიკებთან მოლაპარაკების მეშვეობით, სწორედ ჯანდაცვის სამინისტროს სტრუქტურის გამოყენებით. ეს ახლა საუბარი იმაზე, რომ მოკლე დროში სავსედ რეალისტურია, რადგან ამ შემთხვევაში საუბარია სულ რამდენიმე ქვეყანაზე, სადაც ძირითადად ჩვენი პაციენტები თურქეთში, გერმანიაში და ისრაელში სტატისტიკა მეტყველებს, რომ მიემართებიან და შესაძლებელი იქნება იქ შესაბამის სამონკლინიკებთან ასეთი მოლაპარაკების წარმოება. მე რამდენადაც ვიცი, ამ პროცესში უკვე გარკვეული ნაბიჯებია წინ გადადგმული და ალბათ მინისტრი კონკრეტულ შედეგებს და სამინისტრო ალბათ მოგვახსენებს უკვე უახლოეს მომავალში. და ძალიან დიდი შეღავათი იქნება, მე მჯერა პაციენტებისთვის და მათი ოჯახებისთვის, ვისაც ასეთი მომსახურება დაჭირდება მომავალში. რადგან ძალიან აქტუალური თემაა ეს ჩვენი მაყურებლებისთვის, მინდა უფრო მეტი დაზუსტება გთხოვოთ, რამდენადაც ეს შესაძლებელია. ანუ სახელმწიფო დაეხმარება ასეთ პაციენტებს არა მხოლოდ საორგანიზაციო საკითხებში, არამედ ფინანსურ ნაწილშიც. ფინანსურ ნაწილში ეხლაც ეხმარება ასეთ პაციენტებს, არის სპეციალური რეფერალ კომისია, სადაც თანხის ნაწილს გარკვეული ლიმიტის ფარგლებში უფარავს ხოლმე სახელმწიფო, როდესაც სპეციალისტები დაასკვნიან, რომ ამ კონკრეტული პათოლოგიის თუ დაავადების, თუ ჯანმრთელობის პრობლემის მკურნალობა შეუძლებელია საქართველოში. არ არის შესაბამისი სპეციალისტები, არ არის შესაბამისი აპარატურა, ან სხვა მიზეზის გამო. ამ შემთხვევაში დღესაც არის პრეცედენტი, რომ მუნიციპალური თუ ფედერალური ანუ სახელმწიფო პროგრამების მეშვეობით სახელმწიფო ისედაც ეხმარება, მათ შორის ქონმოქმედების მეშვეობითაც, იგივე არსებობს იცით ალბათ როგორც სოლიდარობის ფონდი, ასე ფონდი ქართულ ეხმარება ძალიან ხშირად და კერძო ინიციატივები ბევრია. მადლობა ღმერთს ქონმოქმედება ამ ქვეყანაში არ არის ასე ვთქვათ იშვიათი ხილი, ალბათ უფრო სასურველი
kontroli იქნება და უფრო მეტი ყოფილიყო, მაგრამ ის რაც არის ნამდვილად არის და ძირითადად სწორედ ქონმოქმედება მიმართულია ჯანმრთელობის პრობლემის მოგვარებაზე და სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვან თანხებს ხარჯავს სწორედ საზღვარგარეთ ადამიანების ყრუნვალობაში და კარგი იქნება ეს თანხები უფრო მეტი ეფექტით და დაიხარჯვა და უფრო მეტ ადამიანს მოხმარდება. ნამდვილად ეს არის ამ კუთხით მნიშვნელოვანი. ანუ ორგანიზებაში დაეხმარება და ამის გარდა პირდაპირ ვთქვათ, მოლაპარაკება იქნება და შეთანხმებები შესაბამის კლინიკებთან შეღავათიანი ფასების თაობაზე კონკრეტული ნოზოლოგიების თუ კონკრეტული განსაკუთრებით ონკოლოგიაზე როდესაც არის საუბარი მიმართულებით. დიახ, მინისტრობის კანდიდატმა ასევე ყურადღება გაამახვილა საყოველთაო ჯანდაცვასთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ასე ვთქვათ, დაანონსა, რომ შეიცვლება დაფინანსების წესი და ტარიფები ყველა კლინიკისთვის იქნება თანაბარი. ამასთან დაკავშირებით როგორია თქვენი მოსაზრება და რას მოგცემს ეს ცვლილება ჩვენ? არც დეტალები არის გასარკვევი, რაზე არის საუბარი, ალბათ ჩვენ გვექნება სამუშაო ფორმატში შემდგომი შეხვედრები. პრინციპი არის ერთი რაც ჩადებული იყო თავიდანვე და ჩვენ წინა საარჩევნო 2016 წელს ეს ჩავდევით პროგრამაში ჯანდაცვის მიმართულებით, რომ უნდა გადავსუყაროთ ეგრეთ წოდებული დიაგნოზა შეჭედილ ჯგუფებზე, სწორედ ერთიანი ტარიფიკაციის პრინციპს გულისხმობს, სწორედ ეს დიაგნოზა შეჭედილი ჯგუფები, იმით რომ ამ შემთხვევაში იქნება უფრო სამართლიანი განფასება, ანუ რაც უფრო ხარჯიანი არის ესა თუ ის მომსახურება, რაც უფრო მეტი დრო ჭირდება ექიმის თუ ექთნის, რაც უფრო მეტი მასალა ჭირდება, მეტი მედიკამენტი, მეტი უფრო ძვირადღირებული აპარატურა თუ სამედიცინო მოხმარების საგნები, მით უფრო მაღალი ესე თქვათ ინტენსივობის არის, ხარჯთევადობის ასეთი მომსახურება და მით უფრო მაღალი ფასი ექნება. დღეს ფასწავლების პოლიტიკა რაც არსებობს ბაზარზე არ არის ადეკვატური, ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები შეფასებაში. DRG-ზე გადასვლის ეს დიაგნოზ შეჭედილ ჯგუფზე გადასვლის პროცესი დაჩქარდება, მაგრამ იმავდროულად ეხლა მოკლევადიან ის უფრო გრძელვადიან პროცესია, ხოლო მოკლევადიან პერიოდში მოხდება გარკვეულ კლინიკებთან ასევე, როგორც მე ვიცი, სელექტორი კონტრაქტირების ფარგლებში მოლაპარაკება, რომ ტარიფები იყოს შესაბამისად მაქსიმალურად შეღავათიანი. ეს არა მხოლოდ სახელმწიფოს მიცემს საშუალებას, რომ უფრო მეტ ადამიანს მოემსახუროს იგივე თანხით, ასევე მიცემს საშუალებას, რომ არსებობს თქვათ არასოციალურ დაუცველთათვის თანაგადახდა არის, ხომ? ბევრი მომსახურების მმართველები და ეს თანაგადახდა იქნება უფრო მცირე აბსოლუტურ ციფრში გამოხატული, ანუ 30% იქნება, თქვათ, როდესაც რომელიც არის პაციენტს გადასახდელი იქნება არა თქვათ 1000 ლარი დღეს რო არის ზოგიერთ მანიპულაციაზე, არამედ იქნება თქვათ 300 ლარი. ანუ ესეთი ტიპის თქვათ ეკონომიაზე შეიძლება იყოს საუბარი, როდესაც კლინიკებთან მოლაპარაკება მოხდება მოცულობის მიხედვით და ხელშეკრულებების მიხედვით. აი ეს არის ალბათ ძირითადი პრინციპი, რაც იყო საუბარი, დეტალები რა თქმა უნდა ჯერ საშრომია, მაგრამ პრინციპი დაახლოებით იგივე, რაც საზღვარგარეთის კლინიკების შემთხვევაში, რომ ის თანხები, რომელსაც ხარჯავს სახელმწიფო და ის თანხები, რომელსაც ხარჯავენ პაციენტები, შემცირდეს და იმავე მომსახურებაში მიიღონ, იმავე თანხით მიიღონ მეტი მომსახურება. ეს არის მთელი არსი ამ რეფორმის და მისასალმებელი სწორედ ხელმისაწვდომობის გაზრდის კუთხით, რომ ადამიანებს ხარჯები, რომლებიც ხშირად გამაღარებებელია ჯანდაცვაზე, წამლებზე იქნება თუ მომსახურებაზე, შეუმცირდეთ. დიახ, გასაგებია. ან მონისტოლი გახდეს. დიახ, გასაგებია ეს, რაც შეეხება თქვენ პროფილს, თუმცა ზოგადად მთლიანი სამთავრობო შემადგენლობა იცვლება, ახალი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი მოვასულ მალე პარლამენტში თავისი ახალი პროგრამით. როგორ შეაფასებთ ამ ცვლილებებს, ასევე პროგრამასთან დაკავშირებით, რამდენად სწორია ის პრიორიტეტები, რაც გიორგი გახარიამ წარმოადგინა ახალ სამთავრობო პროგრამაში. თქვენ რას ფიქრობთ? იცით მე ყურადღებით გავეცანი, რაც არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, კითხვებიც დამატებითი გვექნება, ის რაც არის 20 გვერდზე წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, მთლიანად ასე ვთქვათ, შეფასების საშუალებას დეტალებში არ იძლევა, მაგრამ გვექნება ჩვენ მოსმენები ფრაქციების ფორმატებში, გვექნება პლენარულ სტომაზეც მოსმენის საშუალება, დაზუსტება გარკვეული მმართველობებით. მთავარი მომენტი, რაც შემიძლია ემყარება იმ საარჩევნო პროგრამას, რაც ჩვენ გქონდა წინა საარჩევნო 2016 წელს, იმ პრობლემების მოგვარებას, რომლებიც დარჩა ან გაღრმავდა შემდგომი 3 წლის განმავლობაში უკვე მმართველობის პერიოდში და მე დასთავარია მხარს დაუჭერ, იმიტომ რომ ჯერა რომ ეს თაობა ვიცნობ რა ბატონ პრემიერობის კანდიდატს შეძლებს ძალიან სწრაფად და ეფექტიანად შეეცადოს მოაგვაროს ყველა ის პრობლემა, რომელიც უკვე წარმოდგენილია განახლებულ
პროგრამაში და ეს არის სწორედ ის დაპირებები ძირითადად კიდევ ერთხელ ვიმეორებ აქ რაღაც ახალი ექსტრაორდინალური ამ შემთხვევაში არ არის, თუმცა არაორდინალური მიდგომები აუცილებლად უნდა იყოს იმისათვის, რომ ეს პრობლემები ძალიან სწრაფად გადავჭრათ. ანუ შევაჯამოთ ესე რომ პრობლემები ცნობილია, იგივე პრობლემები, რაც გრძელვადიანად, იგივე სიღარიბე, უმუშევრობა, სამუშაო ადგილები, სასამართლო რეფორმა, ჯანდაცვა და სოციალური საკითხები, პენსიები, ეს თემები უბრალოდ არსებობს იმის რწმენა და არსებობს იმის მოლოდინი, რომ ეს პრობლემები უფრო ეფექტიანად და უფრო სწრაფად და უფრო მობილიზებულად გადაიჭრება. ეს არის ალბათ ის ერთი წელი, რომელიც ჩვენ ქართულ ოცნებას აქვს და მის ხელისუფლებას და მის მთავრობას იმისათვის, რომ ეს რაც ახლა მე ვთქვი, რეალურად დაანახოს ადამიანებს და ადამიანებმა საკუთარ ჯიბეებზე და საკუთარ ცხოვრების დონეზე იგრძნონ ეს ყველაფერი და არა მხოლოდ ქაღალდზე. რაც შეეხება ოპოზიციის პროტესტს, ანუ ოპოზიციის ნაწილი ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველო არ ესწრება და არ მონაწილეობს საერთოდ ამ განხილვებში. ისინი პროტესტს უცხადებენ იმას, რომ გიორგი გახარია წარმოადგინა ქართულმა ოცნებამ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, როგორი არის მართველი გუნდის პასუხი კიდევ ერთხელ? იცით რომ არ ესწრებიან განხილვას, მე მათი ამორჩეულის ადგილას ალბათ არ მოუწონებდი ასეთ აქციას, თუმცა მათი ამორჩეული არა ვარ შესაბამისად ეს მათი გადასაწყვეტია. ის რომ ამორჩეულთან საუბრის ნაცვლად უკვე სტვენით აწარმოებენ კომუნიკაციას და ესეც ალბათ მათი გადასაწყვეტია რა და როგორ უნდა გააკეთონ საბოლოო ვერდიქტს ამორჩეველი გამოიტანს 2020 წლის არჩევნების დროს. ჩვენი ამოცანა რომ მაქსიმალურად მივიდეთ მშვიდობიანად თანხმობის პროცესში, როგორც სამოქალაქო თანხმობაზე არის საუბარი, რა თქმა უნდა, ოპოზიციასთან და ნაციონალურ მოძრაობასთან, მის დანაყოფებთან ჩვენ ვერასდროს ვერ შევდახვდებით, მაგრამ საზოგადოებაში დაპირისპირება და პოლარიზაცია აღარ უნდა იყოს და ეს ემსახურება სწორედ ამ საზოგადოების პოლარიზაციის და დაპირისპირების ცდელობას, ის მეთოდები, რასაც ახლა ოპოზიცია ხმარობს, ნაცვლად იმისა, რომ მოვიდეს და კითხვები დაუსვას იგივე მთავრობას, ან თუნდაც ყველაზე უხერხული, ყველაზე ასე ვთქვათ, მათთვის უფრო აქტუალური შესაძლებელია და თუნდაც ის რასაც ისინი ამტკიცებენ რომ დაანახონ მოსახლეობას ის რომ ვერ შეძლებს მთავრობა იმ დანაპირების განხორციელებას რაც არის ჩადებული ამის ნაცვლად არჩევენ ასე ვთქვათ აქცია პერფორმანსებს გარედან ასე ვთქვათ კრიტიკას და ჩემთვის მიუღებელი პირადად მიუღებელი ფორმებით ამის ყველაფრის გამოხატვას ასე რომ მე მათ ურჩევდი რომ პარლამენტი იმისათვის რომ საპარლამენტო მუშაობა წარმართონ და იყოს უმწვავესი თუნდაც დებატებიდან ამას თავს არიდებენ და რაღაც კომენტარებით და ტელევიზიებთან თავის მოწონებით ცდილობენ თავიანთ პოზიციის გამოხატვას და კიდევ ერთხელ ცდილობენ სპეკულირებას იმ მოვლენებით რომელიც იყო 20-21 წლის ძალიან სამწუხარო მოვლენები მთლიან საზოგადოებისათვის ჩვენის და ცდილობენ რომ ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე გადააბრალონ ხელისუფლებას, როდესაც მოხდა სწორედ მათ მიერ ორგანიზებული შეტევის ასე ვთქვათ ლეგიტიმური მოგერიება, სადაც სამწუხაროდ დაშავდა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის პოლიციელი, ნახევარი დაახლოებით და სამართალდამცველი და მოქალაქე ერთად და რომელიც სახელმწიფომ სხვა შორის არ მიატოვა გაჭირვებაში და თითოეული მათგანზე უმნიშვნელოვანესი რაც შეეძლოთ მაქსიმალური ზრუნვა გამოიჩინა და განსხვავებით იმ ხელისუფლებისაგან რომელიც საერთოდ არ დაგიდევდათ არავის ბედს და დღეს ეს ხელისუფლების წარმომადგენლები რომელიც ასევე ლამაზობენ ისე ხელისუფლებაში მოსვლას ცდილობენ რომ წარმოგვიდგინონ თავი თითქოს სახელმწიფომ იზალა და საკუთარ მოქალაქეებზე ეს არის მიუღებელი და ის ფორმაც რა ფორმითაც ეს ყველაფერი ხდება. დიდი მადლობა ბატონო აკაკი, მადლობა რომ მონაწილეობდით გადაცემაში. აკაკი ზოიძე ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.